ტურისტული შესაძლებლობების გაძლიერება, რაც უფრო ბევრი მიმართულებით იქნება, მით უფრო მომგებიანია ჩვენთვის. ამ ხრივ კი ერთ-ერთი ყველაზე ხელშემწყობი სეგმენტი, რა თქმა უნდა, ავია ინდუსტრია. ამიტომაც ყოველი ახალი სიახლე, ახალი რეისისა და ავია კომპანიის შემოსვლის შესახებ განსაკუთრებით სასიხარულო. ამჯერად რუკაზე ახალი მარშრუტი მოინიშნა ბათუმი ელ-ქუვეითი, ახალი ავია კომპანია კი ჯაზეირა ეირვეისია. მაშ ასე, ახლა უკვე აღმოსავლური სივრცეების ასათვისებლად ივნისიდან კვირაში 7 სიხშირე გვეძლევა, კიდევ რა შესაძლებლობებს გვიხსნის ახალი ავია მიმართულება. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მარიამ ქვრივიშვილი პრომეც გვეტყვის ახლა ამას პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით მარიამ, გვაგლოთ გადაცემაში სტუმრობისთვის და მონაწილეობისთვის. მაშ ასე, 2024 წლის ივნისიდან ბათუმის მიმართულებით ქუვეთური დაბალ ბიუჯეტენია ავია კომპანია ჯეზეირა ეირვეისი დაიწყებს ფრენას. მოდი რო ახსნათ მაყურებელს პირველ რიგში, რას ნიშნავს ეს ბათუმისთვის და ზოგადად ქართული ტურიზმისთვის. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა. გულწრფელები ვიქნებით, ეს იყო საკმაოდ რთული და გრძელვადიანი მოლაპარაკების წარმატებული დასასრული. ზაფხულის სეზონიდან ჩვენ უკვე ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში ველოდებით ჯაზირა ეირვეის, რომელიც განახორციელებს პირდაპირ საჰაერო მიმოსვლას ქუვეითიდან ბათუმის მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პირველ რიგში ადგილობრივი მცირე და საშუალო მეწარმეებისთვის, სასტუმროების მფლობელებისთვის, საოჯახო ტიპის სტომრავების ფლობელებისთვის, რესტორნებისთვის და ყველა იმ ასე ვთქვათ ადამიანისთვის და მეწარმისთვის, რომელიც პირდაპირ და არაპირდაპირ არის ჩართული ტურიზმის ინდუსტრიაში. ზოგადად ყურის ქვეყნებიდან ჩამოსული სტუმრები გამოირჩევიან ხარჯვალუნარიანობით და რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივად ვზრუნავთ იმაზე, რომ ერთის უფრო გქონდეს პირდაპირი საჰაერო მიმოსვლები ჩვენი ქვეყნის ყველა აეროპორტთან, მეორეს მხრივ ვზრუნავთ იმაზე, რომ გაიზარდოს კიდევ უფრო მეტად ჩვენი ქვეყნის ცნობადობა ამ ქვეყნებში იმისთვის, რომ საქართველო მუდმივად იყოს ტენდენციური და მოთხოვნადი ტურისტული მიმართულება და რა თქმა უნდა მესმის რომ ვიხილოთ კიდევ უფრო მეტად გაზრდილი გზავნაკადი, რომელიც საბოლოო ჯამში ითარგმნება ტურისტულ ვიზიტებში. ზოგადად ვიტყოდი რომ რა თქმა უნდა დაგეთანხმებით, ავიაციის ინდუსტრიას აქვს უდიდესი მნიშვნელობა ტურიზმის და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერებაში, ამას ჩვენ ციფრებით ვხედავთ და სწორედ ამიტომ საქართველოს მთავრობა, ეკონომიკის სამინისტრო მუდმივად არიშურებს ძალისხმევას და ვიტყოდი რომ ძალიან დიდ შრომას დებს იმისთვის რომ ჩვენ ქვეყანაში მუდმივად ვიხილოთ ახალი ავია კომპანიები, ახალი პირდაპირ მიმართულებები. აი ამ პირდაპირ მიმართულებების შერჩევა როგორ ხდება? წინასწარ კვლევები ტარდება, რო აი მაგალითად თუნდაც ელ-ქუვეითთან დაკავშირებით როგორ მოხდა, ამაზე ჩამოყალიბება, როგორ ხდება ამის შერჩევა? დიახ. რა თქმა უნდა ძირითადი რამდენიმე ინდიკატორი არსებობს. ერთი პირველ რიგში გამომდინარე ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან და ინტერესები ეფუძნება იმას რომ საიდან შეგვიძლია ჩამოვიყვანოთ მეტი ტურისტი, მეტი სყიდვალუნარიანი ტურისტი, მაგრამ მეორეს მხრივ ასევე მნიშვნელოვანი ინდიკატორი არის ხოლმე ისიც, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვისაც იყოს კიდევ უფრო მეტად ხელმისაწვდომი ფასებით მათი სურვილის შემთხვევაში მოგზაურობის შესაძლებლობა აღნიშნულ ქვეყნებში. თუ კი შევხედათ წმინდად ტურისტული ინტერესიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა მთავარი ჩვენთვის ეს არის დივერსიფიკაცია და დივერსიფიკაციის პოლიტიკის კვალდაკვალ ჩვენ მუდმივად ვიცით რა არის ის ქვეყნები, სადაც ჩვენ გვჭირდება მეტი პირდაპირი საჰაერო მიმოსვლა. რატომ? იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს მეტი გამტარუნარიანობა იმისთვის, რომ პირდაპირ რეისებით ჩამოვიყვანოთ მეტი ტურისტი ჩვენ ქვეყანაში. სწორედ აი ამ პოლიტიკის გათვალისწინებით გასული წელი 2023 წელი იყო ჩვენი ქვეყნისთვის რეკორდული. რეკორდული იყო ავიაციის ინდუსტრიისთვისაც და რეკორდული იყო ტურიზმის ინდუსტრიისთვის. რას გულისხმობ, როდესაც ვამბობ იყო რეკორდული. პირველ რიგში ისტორიაში პირველად ჩვენ შევძელით და შემოვიყვანეთ ყველაზე მეტი რაოდენობა ახალი ავიაკომპანიების ჩვენ ქვეყანაში. ჯამში 11. რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ საავიაციო ინდუსტრიას და ზოგადად ჩვენ ქვეყანას დაემატა 22-ზე მეტი ახალი პირდაპირი მიმართულება. საიდანაც შემიძლია ვთქვათ, დაახლოებით 10-მდე იყო ევროპული მიმართულება. მათ შორის მაგალითად შემიძლია მოვიყვანო არაევროპული ინდოეთი, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ტურიზმის ინდუსტრიისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ მზარდია ტურისტული ნაკადები ინდოეთიდან, ზოგადად ინდოეთი გამოირჩევა, რა თქმა უნდა, სტრატეგიული მნიშვნელობით ყველა ქვეყნისთვის. ჩვენ ასევე შევძელით და შემოვიყვანეთ ავსტრიის ავია ხაზები, რომელიც ვენის მიმართულებით დაიწყებს ფრენას ჩვენი თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან, ტრანსავია, რომელიც ამსტერდამიდან დაიწყებს ოპერირებას, ასევე დაგვემატა ისეთი ახალი მიმართულებები, მათ შორის როგორიც არის მადრიდი, ბრიუსელი, კოპენჰაგენი, გერმანიიდან დაახლოებით 7 ქალაქიდან ხდება პირდაპირ საჰაერო მიმოსვლები ჩვენს ორ საერთაშორისო აეროპორტში და ყველაფერი ეს საბოლოო ჯამში გვაძლევს იმ რეკორდულ მონაცემებს, რომელიც გულისხმობს, რომ გზავნაკადის კუთხით, ახალი ავია კომპანიების კუთხით, ახალი პირდაპირი საჰაერო მიმოსვლების კუთხით ჩვენ წელიწადში საშუალო 15%-იანი ზრდა გვაქვს, არა მხოლოდ გასულ წელთან შედარებით, არამედ
2019 წელთან შედარებით და ჩვენ მქონდა რეკორდული მაჩვენებლები. ეს ყველაფერი ავსტრია რო ახსენეთ და ნიდერლანდები ამ ავიაკომპანიებთან უკვე დასრულებულია მოლაპარაკება და გადაწყვეტილება მიღებული. სწორედ აი ამ პოლიტიკამ უზრუნველყო ის, რომ და რა თქმა უნდა ამ ყველაფერს კვალდაკვალ თანსდევს ის ვიტყოდი საკმაოდ ეფექტური მარკეტინგული კამპანიები, რასაც ჩვენ ერთის მხრივ ტურიზმის გაძლიერებისთვის ვაკეთებთ, მას როგორც სახელმწიფო და ამავდროულად მჭიდრო თანამშრომლობთ ჩვენ ადგილობრივ ტურიზმის ინდუსტრიაში ჩართულ მეწარმეებთან და ეს ყველაფერი გვაძლევს ამ ყველაფერმა გამოიღო ის შედეგი, რომელიც გულისხმობს, რომ პირველად ისტორიაში 2023 წელს ჩვენ სამ საერთაშორისო აეროპორტში 6 მილიონზე მეტ მგზავრს ვუმასპინძლეთ. ასევე ჩემთვის განსაკუთრებით საამაყო ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტმა პირველად მოხსნა რეკორდი და ვუმასპინძლეთ 1.6 მილიონზე მეტ მგზავრს. რაც შეეხება ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ითარგმნება ტურიზმში, როდესაც საუბრობთ განსაკუთრებით პირდაპირი რეისების მნიშვნელობაზე და მნიშვნელოვანია ხაზგასმა, რომ ტურიზმისთვისაც იყო რეკორდული წელი. ჩვენ ქვეყანაში შემოვიყვანეთ 7 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაური, თუმცა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ტურიზმიდან ჩვენმა ეკონომიკამ მიიღო 4 მილიარდ 100 მილიონზე მეტი ამერიკული დოლარი შემოსავლის სახით, რაც თავის მხრივ არა მხოლოდ სრული აღდგენა იმ რეკორდული შემოსავლისა, რომელიც ჩვენ COVID პანდემიამდე ჰქონდა, არამედ გავაუმჯობესეთ ეს მონაცემები 26%. კი ბატონო, თქვენ თქვით, რომ რეკორდული წელი ჰქონდა შარშან, 11 ავიაკომპანია შემოიყვანეთ და ჩვენ უფრო მეტი და მეტი მიმართულებები და სივრცეების დაპყრობა გვინდა, მოდით ასე ვთქვათ, ყოველთვის ეს ამბიციური განაცხადი. გუშინ სხვა შარშის პრემიერმა, როდესაც საერთაშორისო ურთიერთობებზე და სტრატეგიულ პარტნიორებებზე საუბრობდა, ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობაზე და მოებასაც და მათ შორის პირდაპირ ფრენებზეც გააკეთა განცხადება და კომენტარი. როგორ და როდის არის შესაძლებელი ამ მიმართულებით წინსვლა? ფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულებაა, რაზეც ჩვენ მუდმივად ვმუშაობთ და არ ვაკლებთ ძალისხმევას, ზოგადად ამერიკის შეერთებულ შტატებთან ჩვენ ქვეყანას აქვს რა თქმა უნდა სტრატეგიული პარტნიორობა. ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული თანამშრომლობა კიდევ უფრო მეტად გაღრმავდეს, რაც რა თქმა უნდა დადებითად უნდა აისახოს და აისახება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერებაზე და თუკი ჩვენ საუბრობთ სტრატეგიულ პარტნიორობაზე, რა თქმა უნდა ერთ-ერთი თამდევი პირობა ეს არის არსებობდეს პირდაპირი საჰაერო მიმოსვლა ორ ქვეყანას შორის. ჩვენ რა თქმა უნდა ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ პირდაპირი საჰაერო მიმოსვლები საქართველოსა და ამერიკას შორის ერთის მხრივ ცხადია, უმნიშვნელოვანესი ავიაციის ტურიზმის განვითარებისთვის, თუმცა მეორეს მხრივ ამას აქვს უდიდესი პოლიტიკური დატვირთვა და უდიდესი პოლიტიკური მნიშვნელობის მქონე სიახლე იქნება. ასე ვიტყოდი, ჩვენი პარტნიორობისა და თანამშრომლობის ფარგლებში პირდაპირ რეისებს აქვს უდიდესი სტიმული გააძლიეროს ორ ქვეყანას შორის კავშირი, ხალხთა შორის კავშირი, ასევე გააძლიეროს უფრო მეტად ბიზნესების ურთიერთობა, მეტი ინვესტიციის სტიმულია. ხშირ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვაჭრობის იქიდან გამომდინარე, რომ პირდაპირი ფრენებით მუდმივად ხელშეწყობა ხდება ტვირთების გადაზიდვის და აქედან გამომდინარე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს იქნება ჩვენი ქვეყნისთვის უმთავრესი. მეორე მხრივ ჩვენ რა თქმა უნდა რას ვაკეთებთ ჩვენის მხრივ? ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და ყველა ინსტრუმენტს ვიყენებთ, მოდი ასე ვიტყვი. როგორც ასე ვთქვათ, ეკონომიკის სამინისტრო იმისთვის, რომ დავაინტერესოთ ამერიკული ავიაკომპანიები, რომ იფრინონ საქართველოს. ჩვენ ასევე ვუყურებთ მგზავრთნაკაც და აქვე შემიძლია ციფრები მოვიყვანო, რომ 2023 წელს საკმაოდ შთამბეჭდავი მგზავრთნაკადი იყო საქართველოსა და ამერიკას შორის, რა თქმა უნდა ტრანზიტული ასე ვთქვათ ხაზებით 75000-ზე მეტი მგზავრი იყო აი ამ მონაკვეთზე საქართველოსა და ამერიკას შორის, რაც ვიტყოდი, რომ არის ნამდვილად იმის საფუძველი, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ კომერციულადაც შეიძლება იყოს საინტერესო ამერიკული ავიაკომპანიებისთვის. მეორეს ხრევ შემიძლია ეს გავამყარო იქიდან გამომდინარე, რომ მზარდია ყოველწლიურად ტურისტული ვიზიტები ამერიკიდან, მაგრამ ასევე ვფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება საქართველოდანაც ასე ვთქვათ ტურისტული თუ საქმიანი ვიზიტები საქართველოს მოქალაქეების მოგზაურობის სტიმულირება, თუკი რა თქმა უნდა მოხდება სავიზო პოლიტიკის გადახეტვა, როგორც მოგეხსენებათ და ამერიკის მოქალაქეები საქართველოში უვიზოდ მოგზაურობენ და ასევე მნიშვნელოვანი იქნება, რა თქმა უნდა, საქართველოს მოქალაქეებისთვისაც უვიზო მიმოსვლა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ზოგადად ვიტყოდი, რომ რა თქმა უნდა ეს საკითხი არის ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მცირე საშუალო ისევე როგორც მსხვილი მეწარმეებისთვის, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი სურვილი ასევე გაზიარებული იყოს მეორე მხრიდან და ორივე მხარის მონდომებითან და სურვილით ძალიან მალე ვიხილოთ ჩვენ ქვეყანაშისა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის პირდაპირი საჰაერო მიმოსვლა. მეორე სტრატეგიულ პარტნიორთან, ჩინეთთან, ჩვენ უკვე გვაქვს
პირდაპირი ფრენები და ასევე უვიზო მიმოსვლა და შესაბამისად გამარტივებული ურთიერთობა. აი, გვაქვს ხელშესახები შედეგი ამ გამარტივებული ურთიერთობიდან გამომდინარე? შეგვიძლია ამაზე ვილაპარაკოთ უკვე? ცხადია, შეგვიძლია ვისაუბროთ. ასევე ჩინეთთან უკვერთი წელია ჩვენ გვაქვს სტრატეგიული პარტნიორობა. სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში ჩვენ ასევე ვხედავთ, რომ ძალიან მზარდია ინტერესი მეორე მხრიდანაც, რაც გულისხმობს კიდევ უფრო მეტად გაძლიერებას ეკონომიკური კავშირების. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღინიშნოს, რომ ჩინეთთან ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება გაფორმებული, რამაც ძალიან დიდი სტიმული მის საქართველოს მეწარმეების პროდუქციის ექსპორტს ჩინეთში, რაც რა თქმა უნდა ემსახურება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის დივერსიფიკაციას და ეხმარება რა თქმა უნდა ადგილობრივ მეწარმეებს, რომ გააფართოვონ დაფარვის არე. მეორე სრულ თუ კი ჩვენ ვსაუბრობთ ტურიზმზე და ავიაციაზე, იცით, რომ გვაქვს პირდაპირი საჰაერო მიმოსვლები ჩინეთიდან. განსაკუთრებით სასიხარულო იყო, რომ COVID პანდემიის შემდგომ ჩინურმა მხარემ თავად გამოთქვა სურვილი, რომ საქართველო იყო ის ერთ-ერთი საერთაშორისო პირველი მიმართულება, ასე ვიტყოდი, გახსნის შემდგომ, სადაც მათ დაიწყეს პირდაპირი საჰაერო მიმოსვლა და ეს ვიტყოდი, რომ იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი მესიჯი ასევე ქართული მხარისთვის, ტურიზმის ინდუსტრიაში ჩართული მეწარმეებისთვის. მესამეს მხრივ ვიცით, რომ სულ რამდენიმე თვის წინ საქართველომ გადადგა მნიშვნელოვანი ნაბიჯი, გააუქმა სავიზო რეჟიმი ჩინეთთან და შედეგად ჩინეთის მოქალაქეები დღეს საქართველოში მოგზაურობენ ვიზის გარეშე, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი სტიმული იყო და არის და ველოდებით, რომ იქნება მომდევნო პერიოდშიც, რაც დადებითად აისახება მათ შორის საჰაერო მიმოსვლების სიხშირეების ზრდაში და ბატონო ნაკადების ზრდაში. ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა მეტი პირდაპირი რეისი მეტ ქვეყანასთან, რაც შეიძლება მეტი კომერციული მოგება, მაგრამ რამდენად არის ამისთვის მაგალითად არსებული აეროპორტების რესურსი საკმარისი ამ მიმართულებით რა გეგმებია? ძალიან ვიტყოდი, რომ მნიშვნელოვანი და ამავდროულად ისტორიული გეგმები გვაქვს ჩვენი ქვეყნის საავიაციო ინფრასტრუქტურის გაძლიერების კუთხით, ისევე როგორც განვითარების, გაკეთილშობილების კუთხით. ალბათ ცალკე ეთერი დაგვჭირდება იმისთვის, რომ მოგიყვეთ იმ გეგმების შესახებ, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს. ძალიან მოკლედ შევეცდები, რომ დავფარო რამდენიმე მიმართულება, იმიტომ რომ სამ საერთაშორისო აეროპორტზე გვიწევს გეგმების დასახვა. პირველი, ეს არის თბილისის საერთაშორისო აეროპორტი. ჩვენ მიმდინარე წელს მივიღებთ გადაწყვეტილებას, თუ რა ფორმით მოხდება თბილისის საერთაშორისო აეროპორტის შემდგომი განვითარება. იქნება ეს არსებული აეროპორტის გაფართოვება, ჩვენ გვაქვს უკვე პირველადი განვითარების გეგმა, რომლის შედეგადაც ვხედავთ, რა შეიძლება იყოს მაქსიმუმ შესაძლებლობები გაფართოვების, ასევე რა შეიძლება იყოს ის შეზღუდვები, რომელიც არსებულ აეროპორტს ლოგიკური, ასე ვთქვათ, მიზეზებიდან გამომდინარე შეიძლება ქონდეს. ასევე საჯარო და ჩვენ საუბრობთ უკვე იმაზე, რომ ალტერნატიულად განიხილება ვაზიანის ტერიტორიაზე საერთაშორისო აეროპორტის მშენებლობა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ახალი განაცხადი გლობალურად ავიაციის ინდუსტრიაში, მეტყვი, რომ დიახ, ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი ადგილმდებარეობა გამოვიყენოს სტრატეგიულად და საქართველოს აქვს ამბიცია იყოს საავიაციო ტრანზიტული ჰაბი. ერთის მხრივ განვავითაროთ ტურიზმი და ავიაცია, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენი ძალიან ღირსეული ადგილი დავიმკვიდროთ სატრანზიტო ფუნქციის შესრულებისას. ეს რაც შეეხება თბილისის საერთაშორისო აეროპორტს. მეორე სრულ ჩვენ უკვე მიმდინარე წელს ვმუშაობთ ქუთაის საერთაშორისო აეროპორტის შემდგომი განვითარების გეგმაზე, რომ ჩვენ გვქონდეს განვითარების გეგმა, რის მიხედვითაც მოხდება შემდგომი ინფრასტრუქტურის ზრდა. შემიძლია გითხრათ, რომ მიმდინარე წელს ჩვენ გვექნება ახალი ასაფრენ-დასაფრენი ბილიკი 3.5 კილომეტრის სიგრძის ქუთაის საერთაშორისო აეროპორტში, იმისთვის, რომ მივიღოთ კიდევ უფრო დიდი ზომის ხომალდები, მათ შორის სატვირთო გადაზიდვებისთვის დანიშნული ხომალდები, იმისთვის, რომ წავახალისოთ ასევე ტრანზიტული მიმართულება, ისევე როგორც ადგილობრივი მეწარმეები. გარდა ამისა, ჩვენ მუდმივად ვანვითარებთ შიდა ფრენების მიმართულებასაც, იმისთვის, რომ და იცით, რომ ეკონომიკის სამინისტრო მთავრობის განკარგულებით და გადაწყვეტილებით მუდმივად ასტიმულირებს და პირდაპირ ვიტყოდი სუბსიდიას აკეთებს შიდა ფრენებზე. იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ ძვირი ფუფუნებაა შიდა ფრენები, რა თქმა უნდა, ჩვენ გვესმის, რომ ამას აქვს სოციალური დატვირთვა და ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა ხელმისაწვდომი ფასებით იფრინონ, მაგალითად თბილისიდან მესტიაში, თბილისიდან ბათუმში, ამბროლაურში და ასე შემდეგ. და სწორედ აი ამ გეგმის ნაწილია, რომ მიმდინარე წელს ჩვენ გვაქვს დაგეგმილი და გადაწყვეტილი, რომ მოხდება თელავის აეროპორტის სრული რეაბილიტაცია და მშენებლობა და მიმდინარე წლის ბოლომდე ჩვენ უკვე განვახორციელებთ ასევე შიდა ფრენებს თელავის შიდა აეროპორტში. ეს რა თქმა უნდა არის დამატებითი სტიმული მათ შორის კახეთის ტურისტული ინდუსტრიისთვის. ჩვენი გეგმა არის შემდგომი, რომ
ყველაში და აეროპორტი დავაკავშიროთ ყველა საერთაშორისო აეროპორტს, იმისთვის რომ მათ შორის ბათუმში ჩამოფრენილი მგზავრი, რომელიც შესაძლებელია რომ სულ რამდენიმე დღით როგორც ტურისტული ვიზიტით ასე იყოს ჩამოსული და მათ სხვა შემთხვევაში გაუჭირდებოდათ კახეთის მონახულება, რომ არ იყოს ბათუმსა და თელავს შორის პირდაპირ ფრენები. შესაბამისად, ზუსტად აი ამ იდეოლოგიის ქოლგის ქვეშ ჩვენ მანვითარებთ შიდა აეროპორტებს, ასევე განვაგრძობთ და ვასუბსიდიროთ ტარიფი შიდა ფრენების ოპერირების იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვისაც, ისევე როგორც ჩვენ ქვეყანაში ჩამოსული ტურისტებისთვისაც იყოს დამატებითი სტიმული და იყოს ხელმისაწვდომი მოგზაურობა. კი ბატონო, თქვენ როგორც თქვით, ცალკე გადაცემა დაგვჭირდება გეგმების გასაზიარებლად, ჩვენ მომავალში დიდი სიამოვნებით მომისმენთ ამ გეგმებს. ძალიან დიდი მადლობა ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მარიამ ქვრივიშვილი იყო ჩვენ გადაცემის თუ